ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობიდან არის ჩვენი პირველი სტუმარი. პირველ რიგში TBC ბანკთან დაკავშირებით მინდა ნიკა გკითხოთ, რა გაგრძელებას ელოდებით ამ პროცესის. ჩვენ მოვისმინეთ, თქვენ თუ უსმენდით ხაზარაძეს, რომელიც გამოვიდა რა გამოკითხვიდან, თქვა რომ ასლი წარმოადგინა, რომელსაც პროკურორმა უბრალოდ თეთრ ფურცელზე ნაბეჭდი ტექსტი უწოდა, ორიგინალი ლონდონშია გაგზავნილი. მეტი არაფერი ვიცით. ეს წერილი არის მთავარი, თუ ერთ-ერთი მთავარი მთელ ამ ისტორიაში, რომლის საკმაოდ საინტერესო ფრაგმენტებიც მოვისმინეთ ყველამ ერთად გუშინ კომიტეტის ხდომაზე. დიახ, მე მგონი ყველასთვის მოგესალმებით. ყველასთვის ნათელი არის, რაც ხდება. წერილის საკითხი, რომს არ ამოტივირებულიყო, ფაქტების ნაკლებობას განვიცდით, ანუ რომელთი ჩამოთვალოთ რა რეპრესიების ქვეშ არ მოვაყოლა ბატონი ხაზარაძე და TBC ბანკი და პროექტი ანაკლია რა 120 მილიონი ლარის სესხი 3 მილიონად არ ჩამოაწერიებია ხაზარაძეს, სადაც პუშინაც ისაუბრა რა სალომე ზურაბიშვილს ზადატანებით ხარი არ გააჭერინა მეორე ტურში, ანუ რომელი ერთი ჩამოთვალოთ. ბუნებრივია საერთოდ ჩამეყარება ეს წერილი არსებობს, მაგრამ იმის ილუზია არც მე მქონდა, რომ ეხა ხელს მოვაწერდა და ორნაირად გარკვევით და გაკრით, ეხა გახარია და ისე გაუგზავნიდა ბატონ ხაზარაძეს, ხო? ეხა ნახავთ ჩვენ რა გააგზავნა, როგორი ტიპის წერილია, მაგრამ ეს შეტყობინება, რომ მისული არის ხაზარაძე, ამა ეჭვი არ მეპარება, რომც არ იყოს ეს წერილი, ისედაც ნათელია რაც ხდება, მაგრამ ესეც არსებობს. რა და ეხა ხაზარაძეს ბატონს ვერ დავსწავლეთ ცილს, რომ იგი რაღაცებს იგონებს. ნამდვილად არც აქვს მოსაგონებელი არაფერი, ვინაიდან უამრავი დამნაშავე იქნა მის წინაშე ჩადენილი და გულახდილად უნდა ვთქვა, რომ ნამდვილად სასიამოვნო იყო გუშინ, როდესაც მან მოინანია ის შეხვედრა, რომელიც შედგა ბიძინა ივანიშვილთან, გახსოვთ ჩხარტესისა და მათ შორის, სადაც საქმე აი ესე პირდაპირ გაგებით, როგორც ქურდმა ისე გაურჩია ბიძინა ივანიშვილმა და რაზეც მეც პირადად ვსაუბრობდი, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილის თამაშის აი ამ წესებს იღებ, ის ამით უფრო ადნიერდება და უფრო მეც ითხოვს სხვებისგან. აი რა გაგრძელება ბიზნესმენებისგან და მიხარია რომ ნიკა რა გაგრძელება უნდა კონდეს პროცესს საგამოძიებო კომისიის შექმნაზე არის საუბარი, ნაციონალური მოძრაობა გახარიას და ხაზარაძემ საპასუხო პოლიტიკური ცეცხლი რო გაუხსნა ხაზარაძემ საჯაროდ, ეს არის ძალიან საჭირო და საშუალო, ამის გარდა მას გამოსავალი არ ქონდა. ხაზარაძეს სჭირდება ეხა თანადგომა, არა როგორც უბრალოდ ერთ საკითხებულ ბიზნესმენს, არამედ აი ამ ქვეყანას სჭირდება პირველ რიგში ასევე თუ თანადგომა და ამ შემთხვევაში ამ ადამიანის ხარდაჭერაზეც გადის. საზოგადოებრივი ხარდაჭერა გადაარჩეს ხაზარაძეს წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ივანიშვილი ეცდება, რომ ეს ადამიანი დააპატიმროს. საზოგადოება მეტიც თქვი რომ ვალდებულია დადგეს იქ, სადაც იჩაგრება ადამიანი, რომელიც არ უნდა დაიჩაგროს. ხო? ეხლა მხოლოდ იმიტომ, რომ იეჭვიანა, მხოლოდ იმიტომ, რომ თვალში არ მოუვიდა, მხოლოდ იმიტომ, რომ სხვა დანარჩენი შეიძლებოდა ეჭვიანა. ასობით ბიზნესმენი შეაშინოს და ხედავთ შეშინებულ ბიზნეს სექტორს, ხო? სად არის ბიზნეს ასოციაცია, საერთოდ რისთვის არიან შექმნილი, ხმა არ მოუღიათ საერთოდ, ხო? ნიკა, რაზე შეიძლება ეჭვიანა? ხაკაძეები არა უნდა თქვა? თუ შეიძლება. დიანა უნდა თქვა. ჩემთვის მნიშვნელოვანია და ზოგჯერ შეიძლება ხისტად გამომდის, მაგრამ მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია ამ ყველაფერზე საუბარი მაშინ, როდესაც უნდა ვისაუბროთ, აი ძმები ხაკაძეები, აი თავი რომ ვიცნობ ამ ადამიანებს ქუჩაში თვითშობდები, გამარჯობას ვეუბნები და ხვალ პირადად რომ შევხვდები, თუ სამე მეკება შესაძლებლობა, აუცილებლად ვეთქვი. რატო აქ წყალი დაგუბებული პირში? აი ამ ვისოლის დამფუძნებლად, რატო? იმიტომ ხომ არ შევთქვით, რომ შეშინებულები არიან. რა თქმა უნდა, შეშინებულნი არიან და ოღონდ მე არ შემეხოს ბიძინა ივანიშვილიო და რაც უნდა ის მოუვიდეს ხაზარაძესო. თავის ხრივ მამუკა ხაზარაძეს რატომ იყო ჩუმად, როდესაც ომეგას უკეთებდნენ, იმას რასაც უკეთებდნენ, მაგრამ ნუ ამას ეხა ნიშას არ უგებ. აი სანამ აი ამას არ შევცვით ამ დისპოზიციას, ხო არაფერი არ გამოვა, ხახნო. სად არიან? ბატონი ჭყონია, სად არის რა? ბატონი ჭყონია კოკაკოლას დამფუძნებელი, ხმას რატო ვარიგებთ, ხახნო?
ანუ თქვენ ფიქრობთ ადამიანს გვერდში მათ არ უნდათ ღია ხარდაჭერით თავი ბიზნესი გააყენონ რისკის ქვეშ არა თუ ეშინიათ ხახდო ეშინიათ უბრალოდ და გუშინაც იყო ამაზე გაკვეთ საუბარი ხაზარაძეს ხვიდა და ხაზარაძესაც რო არ ეთქვა რა ამაზე არ ვსაუბრობდით წლების განმავლობაში მთელი ოპოზიცია დიახ ოთახებში არიან შეკეტილები და იქ მიდის გარჩევა თბილისში იცით რა ხდება და მე ვიცი რა ხდება აი თქვენ თუ უბრალოდ ვალების გადმოწერა ხდება ძველი ბიჭების მიერ სხვადასხვა ადამიანების ხიდა და იმათ ნაცვლად ანგებიან ამა თუ სხვა ადამიანებს რომ ვალი ამოიღონ არა ვალის ამოღების არაფორმალური სამსახურებია ძველ ბიჭური სამსახურებია ახსნების ქუჩის ბიურო შეიქმნა ნიკა რაღაც სიახლეებში დიახ ახსნების ქუჩის ბიურო თბილისის დიახ არის გინდა თაცმინდაზე გინდა ვაკეში, გინდა საბურთალოზე, ყველგან იგივე ხდება. სამეგრელოში, ყველგან იმერეთში, ყველგან იგივე ხდება. და რა არის გამოსავალი? ღარიბაშვილია გამოსავალი, გამოკარგით რა რაღაცა ფანტობით კიდეული წარსულიდან ადამიანი ხადურს დააბრუნებს ალბათ ეხა ღარიბაშვილი და აი ამ ყველაფრის შემყურე საზოგადოება გარღვევად რას ხედავს? ღარიბაშვილის დაბრუნებას? სტაცინო არის ეს მეტი არაფერი. ერთი, მეორე მიუთითებს რა ღრმა კრიზისია ქართული ოცნება და ბიზნე ევანიშვილი, როდესაც ხსნარ მიაჩნია ირაკლი ღარიბაშვილი, ყელამობოღერებული ადამიანი, რომელსაც არ ვიცი, აი რა გაუკეთებია უბრალოდ გარდა იმისა, რომ მან აკეთა წლების განმავლობაში ფული თავის ნათესავ ჯანყარაშვილთან ერთად. მოიპარეს მილიონები წყლის კომპანიი და გახსოვთ თქვენ შეაწმინდეს მე იქ ხელი ერთ რიგით ბუღალტერს და უბრალოდ არაფერი შერჩათ ხახუვით მაპატიეთ და წავიდა სახში. ეს არ არის გამოწვევა თქვენთვის როგორც მთავარი ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ ყველა არჩევნებმა ასეთი შედეგი აჩვენა თქვენი მოწინააღმდეგის გუნდის თუნდაც წარსულიდან ღარიბაშვილის შევსებით ანუ რაღაც ტიპის გამოწვევა თუ არის პოლიტიკურ ასპარეზზე. ყველა არჩევნება განსაკუთრებით ბოლო არჩევნება აჩვენა და აგერ ხვალ ჩვენ უკვე დაანონსდა ჩვენი გუნდის წევრებზე მობრძანდება ქალბატონი რომელსაც ივანიშვილმა ძალმომრეობით, შანტაჟით, ბუქარით, ცემატყეპით ასე თქვა სამსახური გამოუძებნა და ზის იქსა და ზის და ეხლა მოვიდეს და ყველაზე მოხსენებით წარდგეს პარლამენტის წინაშე ბუნებრივია ჩვენ ამ სტომას არ დავესწრებით ხო ვისი მეშვეობით გააკეთა შემთხვევით იმ ადამიანების მეშვეობით ხო არ მოაწყო სამსახურში რომლებიც ეხლა დღენია და დღისით ყაჩაღობენ ძარცვავენ კლავენ ხოცავენ რეგიონებში რა ხდება ხო ვერ იჭერენ რეალურ დამნაშავეებს ვერ იჭერენ სამეგრელოში და იმაში რა ქვია იმერეთში კახეთში და რაღაცა ვითომ რომ საქმე გასა ადგებიან ეხლა კარდაკარ დადიან და ოჯახები და გამოყავთ ხალხი საერთოდ შეფხებლობაში რო არ არის იმ დანაშაულებთან რომლებიც იქნა ჩადენილი უკანასკნელ დღეებში იმათ იჭერენ და ასაღებენ თითქოს აი რაღაცა გავაკეთეთ ესენი ქურდულ სამყაროს წარმომადგენლები არიან და ვინ რა ქურდულ სამყაროს წარმომადგენლებისთვის თავარი ქურდული სამყაროს წარმომადგენელი არის ბატონი გახარია ანუ მოციქული ბატონი ივანიშვილის ეს არ არის ის შემთხვევა ქალბატონოდიან ანუ ივანიშვილი და კობახიძე მართლა არაფერს აწყვეს და უბრალოდ ზის და ხვალ რო უთხრა კობახიძე წავა მაგალითად არ ვიცი გერმანიაში ელჩადა და მოვა სხვა ხო ღარიბაშვილი არის თავარი ისა ღარიბაშვილი გახარი არის თავარი დასაყრდენი ბიზნე ივანიშვილის და ადამიანი რომელმაც სიკვდილამდე მიიყვანა ია კერზაია ზუგდიდში და წაუყრა საზოგადოების ნაწილმა მე ვითომ რა მოხდა ადამიანი რომელიც უტიფრად მხოლოდ ბოდიშის მოხდით გამოძრა ურთულესი მდგომარეობიდან ვითომ დროებით ხო რომელსაც არაფად მიაჩნია მაჩალიკაშვილის ტრაგედია და ზაზა სარაძის ტრაგედია რომლებიც ეხლა აი აქედა სადაც მე ეხლა ვზივარ და გერთვებით რა ვიცი 150 მეტრში კარავში ცხოვრობენ ხო ეს ადამიანი რა ისა რა ქვია გახარია მართლა გონიათ რომ გახარია მოვა პარლამენტში მოვა გახარია ასეთი რამ სიხარულით მივალო თქვა გუშინ და თქვენ გეკნებათ მასთან საშუალება ასე ვთქვათ ცეცხლი გახსნათ პოლიტიკური გავხდები და გახარია არის კრიმინალი გახარია არის კრიმინალი გახარიას ერთადერთი რამე აკეთება ხელბურკილები უნდა დაადო ამ ადამიანს და დააპატო ჩვეულებრივი კრიმინალია რა ყველაფერს თავისი სახელი უნდა დავარქვათ აღარ არის ენის მოჩლეკვის დრო ნიკა თქვენ დრო ადამიანი არის ადამიანი ასეთი ბრალდებების მომხრე ხართ ასეთი ვთქვათ იარლიყები მიაწერო ქალბატონო ვიცი
ვიცი ზუსტად რო ეს ადამიანი არის დამნაშავე, ვიცი რა აკეთა სამეგრელოში მეორე ტურში. ვიცი ზუსტად რომ იცით ეს საკმარისია იმისთვის რომ ის კრიმინალად გამოაცხადოთ? აბა მომიცინეთ ქალბატონო დიანა, თუ შეიძლება ერთი წუთით ვიდეო მტკიცებულებები რამდენი ვნახეთ, ოდესაც როგორ ყავდებოდა არჩევნები. რეაგირება რა? ნული. არ ვნახეთ ვიდეო მტკიცებულება მირზა სუბელიანთან როგორ ლაგდებოდნენ ციხეში, რეაგირება ნული. ის პარლამენტის წევრი ჯაფარიძე ეხაც პარლამენტში ზის. რამდენი ვიდეო მტკიცებულებები ვნახეთ, საერთოდ ვითომაც არაფერი მოხდა რა. შარდი წაასმევიეს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, მოქმედმა მერებმა, მათ ამ შემთხვევაში მარნეულზმეს გულისხმობ. ატყდა ამბავი საზოგადოებაში. დაველოდებით საინტერესო. რაც უნდა ველოდებოდით, მაინდა-მაინც ტყავის პლაშით უნდა შემოვიდეს სტომათა დარბაზში, პარლამენტში, მაუზერი ამოიღოს და ოპოზიციის პარტიის წევრებს ესროლოს პირდაპირ სტომათა დარბაზში. როდის დავწუნდებით, რომ ეს ადამიანი არის ყაჩაღი და ბიძინა ივანიშვილი არის კლასიკური მაფიოზი და ძალიან ახლოვდება მისი პოლიტიკური აღსასრულის დღე. ეჭი არ მეპარება ამაში საერთოდ და უამრავი ადამიანია, ვინც ამას რეალურად თავის ღირსების სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენებზე საუბრობთ, რომ ეს ასე არ არის და ზეპირ სიტყვიერად ასეთი ეპითეტებით შემკობა ადამიანების რამდენად პოლიტიკურად სწორია. ბოდიშეს მოვიხარ. ასეთია ჩემი სტილი, ასეთი ვარ, ასეთი დავიბადე, ასეთი დავიბადე რა ვქნა. კარგი, მადლობა. გეუბნებით რა, ნუ გამორიცხული არის ხა, როგორ გითხრა, მურუსიძე ჩინჩელაძე ბოლომდე შეიზილეს. და ვიმტკიცებენ რომ მაგრები არიანო რაც ცუდი აკეთესო ეხლა მხოლოდ კარგს აკეთებენ ის წარსულში იყო ეხლა კარგები არიან და ეხლა სერიოზულად როგორ ვესაუბროთ ამ ხალხს ახლა როგორ ვესაუბროთ იმ ადამიანებს სერიოზულად რომლებიც გვეუბნებიან შავზე თეთრს და მადლობა ღმერთს სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ამ ყველაფერს უკვე ხედავს და გაქცეული აქვს მართვის სადავები ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილს კარგი ცხოვრებისგან არ მიუღიეს გადაწყვეტილება ღარიბაშვილის აპოლიტიკა. ჯერ თვითონ რომ დაბრუნდა, ვითომ დაბრუნდა პოლიტიკაში, რა გააკეთა ხა ღარიბაშვილი რომ დაბრუნდებოდა, თავის რომ ღარიბაშვილი რომ ხადურს დააბრუნებს. რა უნდა გააკეთო? ნიკა, მადლობა. მადლობა. არაფერი გახანგრძლივებით არიან დაკავებული. უნდა განახათ ეხა რა მართა გარემო და ატმოსფეროა პარლამენტში რა იმის ნახევარიც არ ჩანს გარედან რა ხდება შიგნით აი მითხარით ორი სიტყვით ეს ხელისუფლებაში რომლებიც არც გეგმა აქვს არც ხედვა აქვს არც სტრატეგია აქვს აი რა საკეთებენ იცით აი როდესაც ჩემ 4 წლის ბავშვს სანდროს ვეთამაშები ბურს და ხან მარცხნივ ბესროლეს რო ვეუბნებ და ჭამს რომ მიაკავს ანუ რეალურად ჯერ კონცენტრაციას რო ვერიცავს ბალანს რო ვერიცავს აი ესე არიან აი წარმოდგენე არ აქვს ასაკეთებენ აბსოლუტურად დაბნეულები მართლაც ძალიან რთულ და საშიშროებაა. წინ არ დაუდგეთ ოცნების წევრებს არ მოგარტყათ ბურთი. გასაგებია. მადლობა ნიკა, დიდი მადლობა. ნიკა მელია იყო ჩვენი სტუმარი.